სამი მეცნიერი და გლეხი. სამი მეცნიერი სოფელ-სოფელ დადიოდა ადგილმდებარეობისა და ამინდის გამოსაკვლევად. სოფელში დაუღამდათ. მივიდნენ ერთ გლეხთან. დასწნენ პურის საჭმელად. ამათ თავიანთი კარგი საჭმელები ამოალაგეს. გლეხმა ლობიო დაისხა. ჯერ ერთი ჭიქა არაყი გადაკრა. შემდეგ ერთი დიდი ჯამი ლობიო შეჭამა და ბოლოს ორი ჯამი ღვინოც დააყოლა. მეცნიერებმა უთხრეს. ხომ მოკლავს ამდენი საჭმლის ჭამა, განა შეიძლებაო? რას დამაკლებს? ხომ ნახეთ, ჯერ ერთი არაყი დავლიე, ბოლოს ღვინო დავატანე, ლობიო შუაში მოვაქციე, აბარა უნდა მიქნასო. მოემზადნენ დასაწოლად. მეცნიერებმა თქვეს. გარეთ მოვისვენებთო. გლეხმა უპასუხა. ვიცი, ამაღამ გააუძრდება. ლოგინის დალაგება ჩემი საწოლებელი იქნება. სჯობს შინ დაიძინოთო. რა უნდა გააუძრდეს? ცაზე ღრუბელი არა ჩანს. აბა საიდან უნდა მოვიდეს წვიმა? ჩვენ გარეთ დავიძინებთო. დაწვნენ და დაიძინეს. ღამით მართლა მოვიდა წვიმა. გლეხმა მეცნიერები შინ შეიყვანა. როგორ გაიგე, რომ უნდა გაავდრებულიყო? კითხეს მეცნიერებმა. ღორები რომ მოვიდნენ და გოჭებმა ჭყვიტინი დაიწყეს, ეს ავდრის ნიშანი იყო. ფინიაც რომ მოიკუნტა და სათივის ქვეშ მოიკალათა, ესეც ავდრის ნიშანი იყო და მეც ამადგან გავიგე ავდრის მოახლოებაო. დილით მეცნიერები გლეხს დაემშვიდობდნენ და ერთმანეთს უთხრეს. წავიდეთ, ჩქარა წავიდეთ აქედან. აქ გლეხს, ფინიასა და გოჭს ყველაფერი ცოდნიათ. ჩვენ კი ვერა გავიგეთ რა. სჯობს შინ წავიდეთო.